მაგრამ ტევე პირველის გადამღები ჯგუფი უკვე შევიდა სამტრედიის პოლიციის შენობაში გამოკითხვაზე. როგორც ელზა ჩუბინიძე აცხადებს, მაშინ როდესაც უკვე პრინციპში ინციდენტი იყო ამოწურული, მათთან მივიდა ოცნების მხარდაჭერთა ერთ-ერთი ყველაზე აგრესიული წევრი, რამდენჯერმე მიუახლოვდა მათ მანქანას და ოპერატორს ისევ შეურაცხყოფა მიაყენა და დაემუქრა. ამიტომ ჟურნალისტებმა გადაწყვიტეს, რომ მათი უსაფრთხოება დაცული არ არის და მიმართეს პოლიციას. შეგახსენებთ, რომ დღეს ოპოზიციის აქციის მიმდინარეობის დროს იქ გამოჩნდა კახიკალაძის მამის, კარლო კალაძის მანქანა. სავარაუდოდ კარლო კალაძე თავად იმყოფებოდა ამ მანქანაში. ამის შემდეგ ოცნების მხარდამჭერებმა სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს ჯერ ჟურნალისტებს და შემდეგ აქციის მონაწილეებს. საგულისხმოა, რომ ამ დროს იქ იმყოფებოდა სამტრედიის პოლიციის უფროსი, რომელსაც რეაგირება არ მოუხდენია. ჩვენ კითხვაზე, რატომ არ ქონდა მას არავითარი რეაქცია იმაზე, თუ რა ხდებოდა საოლქო საარჩევნო კომისიასთან, მან განაცხადა, რომ არ იყო ფიზიკური დაპირისპირება და თუ ვინმეს რაიმე პრეტენზია აქვს, შეუძლია მიმართოს პოლიციას. ამის შემდეგ ჩვენ ასევე ვკითხეთ, იყო თუ არა ადგილზე კარლო კალაძე. ამ კითხვაზე პასუხი პოლიციის უფროსისგან ვერ მივიღეთ. ჩვენ შესაბამისი რეაგირება მოვახდინეთ. იქ არ ყოფილა ფიზიკური დაპირისპირება, რაც საჭირო იყო პოლიციამ გააკეთა. ჩემი და ჩემი ოპერატორის სიცოცხლეს ელოდება საფრთხე. იმიტომ რომ ერთ-ერთი პირი, რომელიც იყო შავი ნიღბით აქციაზე, ჩართვის დროსაც მელოდებოდა, ჩართვის დასრულების შემდეგ მოვიდა ისევ ავტომობილით, შემიძლია ამოვიცნო თავის შავი ნიღბით და ოპერატორს ელოდება და ანიშნებს, რომ უნდა მივიდეს. ჩემი უსაფრთხოება არ არის დაცული. ამ შემთხვევაში თქვენ რას აკეთებთ და რატომ პოლიციაში გაგიმართავ? წამოძანეთ პოლიციაში, რასაც მიფიქსირებ, დაგვიფიქსირეთ, გადავიდეთ დაღალზე, შეთხოვნების სახით გავაფორმო და შესაბამის რეაგირებას მოახდეს პოლიცია. იყო სიტყვიერი დაპირისპირება, ისინი გვაყენებდნენ სიტყვიერ შეურაცხყოფას ჩვენს ჟურნალისტებს, ასევე ოპოზიციის მხარდამჭერებს. ხოლო შემდგომ უკვე როდესაც მე დავდექი ჩართვაზე და დავიწყეთ აი ამის მოყოლა და უფრო თქვა დეტალურად მაყურებლისთვის ინფორმაციის მიწოდება, ჩვენთან ოპერატორთან ახლოს მოვიდა ერთ-ერთი, რომელიც იყო შავი ნიღბი და ალბათ მაყურებელმა კადრებში უკვე ნახა, იყო განსაკუთრებით აგრესიული და ის ანიშნებდა ჩემს ოპერატორს, რომ მიახოვებოდა, აყენებდა სიტყვიერ შეურაცხყოფას კიდევ. ჩვენ ვითხოვთ ადგილზე პირველ რიგში სიცოცხლის უსაფრთხოებას, მეორე რიგში აუცილებლად მოგვეცეს მუშაობის საშუალება და ზოგადად შეწყდეს აგრესიული ქმედება მედიის წინააღმდეგ. სამტრედია იმართება ზონდერების მიერ და ისინი ემორჩილებიან კარლო კალაძეს, აცხადებს ოპოზიცია. ოპოზიციის ადგილობრივმა ლიდერებმა ამოიცნეს ინციდენტში მონაწილე პირები. ისინი ამბობენ, რომ ამ პროვოკაციაში მონაწილეობდნენ საკრებულოს წევრები, აიპის თანამშრომლები და ასევე სუსის ყოფილი თანამშრომლები. ასევე ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ბევრი ეს ადამიანი ელოდება, ზოგიერთი მათგანი ელოდება თანამდებობის მიღებას არჩევნების შემდეგ. სწორედ აქედან არის მათი აგრესიაც. საზოგადოებამ ნათლად დაინახა ის, რაც ჩვენ განვაცხადეთ, თუ როგორ ჩადადა არჩევნები, რის ფონზე, დაშინების ფონზე ჩადადა არჩევნები. ეს დაადასტურა ქართულმა უცხოებმა რამდენიმე წუთში. ამას არ დაჭირებია დიდი დრო, დაუძახეს თავიანთ ზონდერებს, პროფესიონალურ ზონდერებს, რომლებსაც იყენებენ წლებია ცხვარის ბანძეზე, ამ ხალხს იყენებენ ესენი ზონდერებად და ამ ხალხის ბეჭებზე არიან, ამ ხალხის ბეჭებით იგებენ არჩევნებს. ეს დაადასტურდა დღეს. ერთ-ერთი პიროვნება იყო ყოფილი სუსის თანამშრომელი და დავასახელე კიდევაც ეს იმეცი მუქერია, რომელიც გამოგდებულია სუსიდან ინფორმაციის გატანისთვის და ამ კაცის ალბათ გაირკვა კიდე თავისი ბინძური საქმეები. აი ეს ადამიანები მოგვიციეს ჩვენ და ეს ადამიანები ახლა ელოდებიან თანამდებობებს. მე არ მინდა შეთქმულების თეორიის მონაწილე გავხდე, მაგრამ მე თქვენთან ერთად, აი თქვენ თვალწინ რაც მოხდა იმას ვიძახი. მანქანა მოვიდა და ამის შემდგომ დაიწყო პროვოკაცია. საბიუჯეტო ორგანიზაციის თანამშრომლები გამოიყვანეს იმის ისტო დიახ, მოეწყოთ ეს პროვოკაცია, ბუნებრივია. ხო თქვენ თვალწინ მოხდა ყველაფერი, ჩვენ ხო ხედავდით ყველანი. დაშინებით და ზონდერებით გააყალბეს არჩევნები სამტრედიაში, აცხადებენ ოპოზიციის წარმომადგენლები. მიუხედავად ამისა, ოპოზიცია მაინც აპირებს დაიცვას ხმები.